Ryani Dabrunda Eterši, Nacionalური მოძრაობიდან გამოყოფილმა 4 დეპუტატის გაერთიანებამ, რომელიც ამ დრომდე ახალი პოლიტიკური ცენტრის სახელით იყო ცნობილი, ახლა სახელი შეიცვალა გირჩი, ასე დაირქვა ამ გაერთიანებამ და ბუნებრივია ამ მოულოდნელმა სახელმა სოციალური ქსელი ხუმრობის ხასიათზე დააყენა. Ნახოთ რა უპასუხა გარემოს კომენტარებს, მრავალფეროვან კომენტარებს გირჩის წევრმა გოგა ხაჩიძემ. ქვეყანაში მოხდა 3 მნიშვნელოვანი ამბავი. Პირველი მნიშვნელოვანი ამბავი არის, რომ საზოგადოებამ გაიგო, რომ ჩვენს პოლიტიკურ ორგანიზაციას ჰქვია ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი. მეორე მნიშვნელოვანი ამბავი ის გახლავთ, რომ ქვეყანას ესტუმრა აზერბაიჯანის პრეზიდენტი ბატონი ილჰამ ალიევი, ხოლო მესამე ამბავი მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ არის ძალიან სასაცილო. ესე იგი, როგორც კი გაიგო საზოგადოებამ, ჩვენ დავირქვით გირჩი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, მთავარი ოპოზიციური ძალის წარმომადგენლები გაიქცნენ კავკასუსში და დომენი გირჩი ჯი დაირეგისტრირეს თავის თავზე, რომ ჩვენ არავიოთ. აი რა გინდა, რამ გაგამწარათ? არც ერთიანი დავირქვით, არც ნაციონალური, არც მოძრაობა, დავირქვით გირჩი. რა შეჭდებათ ეს გირჩი ჯი? რა გირჩის უნახავები ვიტიქცევით? რა გჭირთ გამაგები? პავლე კუბლაშვილი, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი იქნება ახლა ჩვენთან ეთერში. სამშვიდობისა, ბატონო პავლე, მადლობა რომ გვერთვებით. მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებით. როგორც მივხვდი, არ გიხუმრიათ, ეს არის ყერჯერადი, რაც მარკეტინგული სულა, ეს სერიოზულად ჩერჩეული ნაფიქრი სახელია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, რა თქმა უნდა, სახელი ნაფიქრია. რა თქმა უნდა, სიმბოლიკაზე, სახელზე შეიძლება ყოველთვის ხდება ხოლმე, როცა ასეთი წამოწყება არის. და გულახდილად უნდა ვთქვათ, რომ მართლა დაიღალა ალბათ საზოგადოებაც ამ ტრაფარეტული შაბლონური სახელებით, რომელიც უკავშირდება ხარ ასეთი დემოკრატები, ისეთი მამაცები, გულადი დემოკრატები, შეუძლებელი იყო ამ მორევში შევსულიყავით. მით უფრო რომ როგორც წესი არ ასახავს არანაირ სახელის შინაარს იმ პოლიტიკური გაერთიანების, რომელიც 231 პარტია არის. და ჩვენ არ გვინდა რომ ვიყოთ რაღაც მათ მიერ გაკვეულ გზაზე ვიაროთ და რაღაცნაირ ესეთი უცხოურად ლამაზად ჟღერადი სახელი ავირჩიოთ. ამიტომ იყო რომ გადაწყვეტლება, რა თქმა უნდა, მათ შორის ემსახურება იმას, რომ ცნობადი გახდეს მარტივად ეს გაერთიანება, ემსახურება იმასაც, რომ საზოგადოების ყურადღება მიიქციოს. რა თქმა უნდა, თქვენ ხედავთ, რომ ამ ნაწილში დღეს უკვე გამოჩნდა, რომ ამ ნაბიჯს ჰქონდა კონკრეტული შედეგი. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება რაღაცა კლიშეების დამსხვრევით იყოს დაკავებული და ხედავდეს, რომ ჩვენ არ ვაპირებთ უბრალოდ ვიყოთ პოლიტიკური სპექტრის უსახური ნაწილი. ჩვენ გვინდა, რომ გამოურჩეოდეთ, ჩვენ გვინდა, რომ გამოურჩეოდეთ იმით, რომ ვცვლიდეთ მათ შორის თამაშის დამკვიდრებულ წესებს. ალბათ წინასწარ ხართ შეგუებული იმას, რასაც იხუმრებენ ხომ თქვენზე ამ სახელთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ჩანს პირველი გამოხმაურებებით არ ხართ უკმაყოფილო. თქვენ სცადეთ თქვენმა წევრებმა სერიოზულად ახსნა, რატომ შეარჩიეთ ეს სახელი, რომ გირჩი ყველგან არის სოფელშიც, ქალაქშიც, მაგალითად ასეთი რამაც ითქვა, რომ პარტიის მიზანია შექმნას ღია პოლიტიკური ცენტრი და გირჩი დაირქვით, იმიტომ რომ ასოცირდება სიახლესთან, მარადმწვანესთან, საწყისთან, არის განახლების სიმბოლო. არც ეს არის ხუმრობა? აი ეს შეფუთვის განმარტებები თქვენი მხრიდან. მოდით მარტივად ვთქვათ. მივცეთ საზოგადოებას დრო იმისათვის, რომ მოირგოს ეს სახელი, იხუმრონ, რაღაცნაირად შეხედონ ამას განსხვავებულად, სადონ რომ რამეს დაუკავშირონ. მე ვფიქრობ, რომ თავისთავად ძალიან ბევრ რამეს გამოაჩენს ეს სახელი მომავალში. ეს არ არის უბრალოდ თქვით და გავიარეთ. გირს უკავშირდება ძალიან ბევრი რამ. მე დღეს ჩემი მეგობრებიც მიკავშირდებოდნენ, მათ შორის რომლებსაც ასევე გაუკვირდათ ამ სახელის შეცვლა და შემდეგ უკვე როდესაც დავიწყეთ, ასე ვთქვათ, დავიწყეთ მათთან საუბარი იმაზე, თუ რა სიმბოლიკას უკავშირდება, რა შეიძლება აღნიშნავდეს, რატო შეიძლება იყოს საინტერესო, მათთვისაც გასაგები გახდა, რომ არ არის ესე უბრალოდ მარტივად ნათქვამი სახელი. ამიტომ ეს სახელი ძალიან ბევრჯერ შეგვახსენებს თავს. ყველა საზოგადოებაში ყოველთვის იქნება დაკავშირებული სიახლესთან, ყოველთვის იქნება დაკავშირებული ახალ წამოწყებებთან, ახალ სიცოცხლესთან. მოგეთ იმის საფრთხეს ვერ ხედავთ, რომ სერიოზულ პოლიტიკურ ძალად აღქმა გაუჭირდეთ კონკურენტებს ან საერთაშორისო გარემოს?
ქალბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი, რაღაცნაირი მამაცი დემოკრატები რო დაგვერქვა, უფრო სერიოზულად აღვიქონდა საზოგადოება. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების არქმა ყალიბდება პოზიციებიდან და არა იქიდან თუ სახელში ფიგურირებს თუ არა რომელიმე ესეთი გაცვეთილი ფრაზა. ძალიან წუხარ, მაგრამ ეს სიტყვებიც, რომელიც თავის შინ არს ძალიან კარგი, პარტიებმა, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით ყალიბდებოდნენ, გაცვეთეს ბოლომდე. და დღეს ერთმანეთში ერევით, ზოგს გაერთიანებული ქვია, ზოგს თავისუფალი, ზოგს ნაკლებად თავისუფალი. ეს დემოკრატები ყველა საბოლოო ჯამში ერთმანეთში ერევა და საბოლოო ჯამში ამდენ დემოკრატები არიან კიდე, საზოგადოება ამას ხალხი შეაფასებს ალბათ. რა შეეხება თემას, რომელიც გოგა ხაჩიძემ იმორის, უფრო გაგეხარდებოდათ, რომ კიდევ ერთი დემოკრატები დამატებოდნენ პოლიტიკურ პარტიათა სპექტს? მე არ მგონია. არა, მე ამ შემთხვევაში არაფერ შუაში ვარ, მე უბრალოდ შეკითხვებს გისვამთ. ისე სახალისო სახელი იყო, მართალია, რომ გითხრათ, რამდენჯერმე წავიკითხე და საიტებსაც დავაკვირდი, რომელიმე ხომ არ იყო სახუმარო რეჟიმში, თუმცა ბოლოს მივხვდი, რომ ჩვეულებრივი, მოკლედ, რეალობა იყო ეს თქვენი ახალი სახელი. რაც შეეხება თემას, რომელიც გოგა ხაჩიძემ წამოჭრა, გირჩიჯი, მოკლედ, დაგასწრეს, დაგასწრო თქვენმა, ასე ვთქვათ, თანაგუნდელთა, ყოფილ თანაგუნდელთა წრემ. იწვნია, ანუ საკუთარ თავზე თქვენმა ოთხეულმა ის მეთოდები, რომლითაც ნაციონალური მოძრაობა სხვადასხვა დროს მოქმედებდა, გამოვიდა? მე არ ჩაუღრმავდი ამ თემას, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ალბათ ადამიანები ფილობენ, რომ რაღაცნაირად ხელი შეუშალონ სხვას. თუ მეტი საფიქრალი არ აქვთ ახლა ნაციონალურ მოძრაობაში, როგორ ჩვენ შეგვიშალონ ხელი დომენის აღებაში, მინდა ვთქვა, რომ განსაკუთრებული რაღაც იმედები ჩვენი არ უკავშირდებოდა არც გირჩიჯის, არც გირჩაჯის, რომელიც მათ აიღეს. ჩვენი საკომუნიკაციო პლატფორმა, ზოგადად ფეისბუქი იქნება და აქედან გამომდინარე, აქაც მე არ მგონია, რომ რაღაც პრობლემა შეიძლება შეგვექმნას. ან შეიძლება გამოჩნდება, ვინ რა გზის მიდის და ვისი გზა არის, ასე ვთქვათ, უფრო სწორი, უფრო სწრაფად გავლადი. მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანებმა, ვინც დღეს სამწუხაროდ ეს გააკეთეს, კიდე ერთხელ კარგი რეკლამა გაუკეთეს ჩვენ ახალ გაერთიანებას, ამ სახელის გარკვეულ წილად ცნობადობაც აწიეს. დიდი მადლობა მათ ამისთვის. რას იზავთ, როგორ მოერევით ახლა ამ სივრცეს, რას დაირქმევთ ვებ სივრცეში, რა სახელი გექნებათ, როგორ მოგძებნათ? არ არის გადამწყვეტი ის, რომ ერთი დომენი კონკრეტულად რაღაც G დომენზე აიღო ვიღაცამ და ეხლა ფიქრობს, რომ აი 15000 ლარად გავყიდი ამ სახელს, გაყიდოს ხმებში ხელი მომმართოს. მე ვფიქრობ, რომ ჯერსეთი ჩვენ გვაქვს რამოდენიმე სხვა ტაბლოებით დომენი უკვე დარეგისტრირებული, ამიტომ ეს პრობლემას არ გვიქნის. არ ინერულოს არავინ ინტერნეტ სივრცეში, ვიქნებით ძალიან აქტიურები, ვიქნებით იმ ყურადღების ცენტრში და ყოველთვის მივიქცევთ ყურადღებას სიახლეებით, რაც უკავშირდება ამ სფეროს განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ათვისებას და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება ამას დაინახავს ძალიან. თუ გაქვთ ინფორმაცია კონკრეტულად, ვინ დაირეგისტრირა ეს საიტი? ნაციონალურ მოძრაობამ, თქვენმა პარტნიორმა? ეს დამალული არც არის, ამაზე ფეისბუქზეც არის შეიძლება. ეს არის გიორგი ქართველიშვილი, პრესამსახურის თანამშრომელი, ერთიან ნაციონალურ მოძრაობის გასაგები, მეტი დანარჩენი არც არის საჭირო. დღეს თქვენ ქუთაისში იყავით, იქ უკვე გაჟღერდა თქვენი ახალი სახელი. როგორ გაიარა პირველი ტესტი აუდიტორიისგან, რეალური აუდიტორიისგან, რომელსაც უნდა შესთავაზოთ, ასე ვთქვათ, თქვენი პოლიტიკური მომსახურება სამომავლოდ? ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ საპარლამენტო დედაქალაქში, ქუთაისში, გავხსენით ოფისი და შესაბამისად ჰქონდა საშუალება მათ შორის, რომ ადგილობრივებთან გვესაუბრო, მათ შორის ამ საკითხებზეც. თემურ სამსიშვილი, ჩვენი წარმომადგენელი ქუთაისში, არის ძალიან აქტიური, მისი მხარდამჭერები დღეს ბევრნი იყვნენ შეკრებილები და მათთვისაც ეს სახელი არ იყო რაღაც განსაკუთრებით პირველი ემოციური ფაზა, რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ შემდეგ ყველა ხდება, რომ მნიშვნელოვანია, კარგია, რომ სიახლე იყოს
თემურის მოსვლაც პოლიტიკაში არის სიახლე მნიშვნელოვანია და კარგია რომ ქუთაისში მყარი დასახლებები ექნება ახალ პოლიტიკურ ცენტრს გირჩს და იმედია რომ ძალიან მრავლად იქნებიან ჩვენი მხარდამჭერები. ბატონო პავლე, ვაკანსიები გაქვთ როგორც მივხვდი თქვენი განცხადებებიდან გამომდინარე რომ კარს უხსნით ყველა პროფესიონალს. უკაცრად არის მის კარგად. თქვენ როგორც მივხვდი გაქვთ ვაკანსიები პარტიაში? სიაშიც კი სამომავლოდ ამბობთ რომ ჩაწერთ ნებისმიერს ვინც პროფესიონალი წარსგება თქვენს წინაშე. ეს როგორ მოხდება? აი როგორ უნდა მოგმართოთ ადამიანმა თუ კი უნდა რომ გახდეს ერთ-ერთი გირჩი, ვთქვათ, გირჩის ერთ-ერთი წევრი? ხო, მე ვფიქრობ, რომ გირჩი ბევრად მეტი მოგროვდება საქართველოში, ვიდრე ეს ვიღაცას დღეს წარმოუდგენია. ამიტომ ჩვენთან დაკავშირება იქნება ძალიან მარტივი. ჩვენ ვაპირებთ, რომ რეგიონულ ცენტრებში პირველ რიგში ხელმისაწვდომი გავხადოთ ჩვენი ოფისები, ასევე მნიშვნელოვანია, რომ Facebook-ზე კონდეს მუდმივი კომუნიკაცია, ჩვენ გვექნება შეხვედრები ადგილებზე და გვექნება საშუალება, რომ ადგილობრივები ნახოთ და ჩვენი ხედვები გავაცოთ, მათი პრობლემები გავიზიაროთ. შესაბამისად, ჩვენ შევთავაზებთ საზოგადოებას ძალიან ბევრ სიახლეს კომუნიკაციის სტრატეგიაში, მაგრამ დანარჩენი უკვე დრო გვაჩვენებს. მადლობა. მათ შორის რეგიონებში ჩვენ უკვე ძალიან აქტიურები. პავლე კუბლაშვილი იყო რუიანთან ხაზზე, დიდი მადლობა მას ამ ინტერვიუსთვის. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ ვახოსანაესთან ერთად რუიანი 20 საათზე. დიდი მადლობა.